Caucasia. Problemebi, riskebi da gamozoebi. Radio Georgian Times-i წარმოგიდგენთ Mamuka Areshidis საავტორო გადაცემას Caucasiuri აქცენტები. Მოგესალმებით, ვიწყებ ჩვენ გადაცემას Caucasiuri აქცენტები ერთვიანი პაუზის შემდეგ. Vangcelept gadatsemas, magram viçqert isevi temit, romentes daghamtavret mashin tasvenebis tsina gadatsema. Tema Ukraina arasakuruile geopolitikuri gardatekha, geopolitikuri mavlenebi, romosats zalyan seriozuli shedegebi ekneba. Momovalshi ukve ak seriozuli shedegebi, romelis tsulis msoplios da akidan gamomdinare tsulis იმ დამოკიდებულებას, რომელიც ქვეყნებსა და ხალხებს შორის არის მსოფლიო წესრიგს, ცვლის თუნდა საქართველოს პოლიტიკის, ასე ვთქვათ, მომავალ ნაბიჯებს, პოლიტიკური ელიტის საქართველოს პოლიტიკის ზოგადად ვექტორს, რა ვიცი, რომელი ერთი კითხვა და ვექტორის შესვლაზე არ არის ლაპარაკი რასაკვირველია, მაგრამ კორექტივების შეტანა აუცილებელია, იმიტომ რომ იცვლება მსოფლიო წესრიგის კონფიგურაცია. Ყოველ შემთხვევაში რუსეთის მდგომარეობა დღევანდელი გადმოსახედიდან არ არის სახარბიელო, ნამდვილად ეს პირველში განპირობებულია არა მხოლოდ იმით, რომ მან გარკვეული მარცხი გარიცადა, თან სერიოზული მარცხი ბრძოლის ველზე, არამედ იმითაც, რომ perspectiva veri kveteba rusuli politikuri eliti sakmianobashi kremlis gadazqotilebebshi es chans socialur kselebshi es chans eseti im pozitsiashi ras samshavnebs rusetis khamtsvoneloba chans sagareo sakmeta ministris lavrovis gantsqadebebshi da rats qolaze mishnelovani rogor sarki aerekleba im gadatsemebshi romelis qola federalur samtavrobo arkhebzea რომელიც ისეთ ცნობილია, როგორც პროპაგანდისტული ისეთი კლიმატის ამინდის შესაქმნელი გადაცემები, ეს იქნება სალავიოვის, ეს იქნება ნორკინის, ეს იქნება როგორც ისეთ სიმონიანის მონაწილეობით, რა ვიცი, რომელი ერთ ჩამოტოვა მოკლედ. RTR-ზე, ისე ვთქვათ, NTV-ზე და რასთავარია მთავარ არსზე. Ეს ყველაფერი ძალიან კარგად ჩანს და ახლა პრინციპში საგურველი ესეთი ტრაბახის ტონი შემცირებულია რუსულ პროპაგანდისტულ მედიაში, მაგრამ მაინც იგრძნობა, რომ თქვათ, გამარჯვების იმედი აქვს. მაგრამ საინტერესოა ის, რომ გაჩნდა განწყობები რუსულ საზოგადოებაში და რუსულ მედია სივრცეშიც, მოწოდებები როგორც რადიკალების, ისე შედარებით ლიბერალურად განწყობილი ადამიანების მიერ, აღარ არის ლაპარაკი ანტიპუტინისტურ მოძრაობაზე, ანტიცენტრისტულ მოძრაობაზე, ლაპარაკია იმ ადამიანებზე, ვინც მხარს უჭერდა ამ ოპერაციას, ამ სამხედრო ოპერაციას კიევში, უკრაინაში, აი მათ განწყობებში შესამჩნევი ცვლილებებია, განსაკუთრებული აგრესიულები, ვინც არიან ისინი, მოითხოვენ აგრესიულ ნაბიჯებს, ისინი მოითხოვენ ინფრასტრუქტურის განადგურებას უკრაინისა, ისინი მოითხოვენ კიევზე განსაკუთრებულ დარტყმებს, კითხავს ამან, რატო არ ხდება ესეთი ტიპის დარტყმები, რატო არ ხდება თავდასხმა თვითონ პრეზიდენტის რეზიდენციაზე, რატო არ ხდება დედაქალაქზე საავიაციო ან საარტილერიო იარეშის მიტანა, კიევი იგულისხმება და ბევრი სხვა ამდაგვარი. Ეს რადიკალური ჯგუფის მხრიდან ახლა ვინც არის შედარებით უფრო ლიბერალური, მათ შორის გაჩნდა ჯგუფები, მთელი ჯგუფები, რომლებიც მოითხოვენ უკვე სიტუაციის შესვლას, მოითხოვენ გადახედვას კრემლის პოლიტიკისა, და მათ შორის არის ჯგუფი, განსაკუთრებით ეს ეხება სანქტ-პეტერბურგისა და მოსკოვის მუნიციპალურ დეპუტატებს, რომელმაც პირდაპირში დაიწყეს პეტიციის შედგენა, რომელიც ითხოვს პუტინის გადადგომას. რასაკვირველი ახლა მუნიციპალური დეპუტატების კი არა, დუმის დეპუტატების თხოვნით და მოთხოვნით არ მოხდება პუტინის გადადგომა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის ტესტირება იმ ვითარებისა, იმ საზოგადოების იმ ვითარებისა, რომელიც რუსეთშია, და იგრძნობა ის განწყობები, რომელიც ასე თუ კულუარებში იყო და სამზარეულოს არ შორდებოდა, მაგრამ ახლა იმის გამო, რომ დამარცხება მოყვა, აი ეს შედეგები, ესე ვთქვათ, მიიღო რუსეთმა პოსტმა პოლიტიკურ მენეჯერს. სხვაშორის უნდა ითქვას, რომ ორშაბათს დანიშნული შეხვედრა გენერალიტეტთან თავდაცვის უწყების წარმომადგენლებთან პუტინმა ჩაშალა ზუსტად იმის გამო, რომ მას გარკვეული გაღიზიანება გენერალიტეტის მიმართ, რომელიც ერთ სტავაზობს რუსეთის ხელმძღვანელობას, ერთ გეგმავს და ამ შესაძლებლობის აბსოლუტურად სხვანაირ შედეგს
იღებს საბოლოო ჯამში. Generalitatea თავდაცვის უწყება არა პირდაპირ, მაგრამ ირიბად პოლიტიკურ ხელმძღვანელობას აბრალებს თავის წარუმატებლობას, თვლიან რომ მობილიზაცია გამოსაცხადებელი საჭიროა სრულიად რუსეთის დარაზმო იმისათვის, რომ შედეგი დადგეს, პოზიტიური შედეგი იმისათვის, რომ გამარჯვებას უფრო მარტივად მიაღწიონ. Generalitatea თვლის, რომ აი ამ პირობებში, როდესაც არ არის გამოცხადებული მობილიზაცია და იზოლებული არიან შეთხელებული სამხედრო კონტინგენტი და ამ კომპლექტონ იმ ძალებით, იმ რესურსებით, რაც აი ხებ ისი მოპოვება უცებ შეიძლება, ეს არის კონტრაქტზე მომუშავე პიროვნებები დაწყებული, დამთავრებული აი ციხიდან გამოყვანილი ადამიანებით, რომელსაც დაპირდნენ თავისუფლებას იმ შემთხვევაში, თუ ისინი კონტრაქტზე ხელს მოაწერენ. Ну, ესეთი ჭრელი საზოგადოებაა თამოყრილი. Ისევ რასაკვირველია, მსხვერპლი ძალიან დიდია პერიფერიულ რეგიონებში, რუსეთის პერიფერიულ რეგიონებში. ძალიან საინტერესოა, მაგალითად, მოსკოვის ოლქიდან თუ 15 კაცი დაღუპული ამ ომში, დაღესტნიდან 300-მდეა უკვე დაღუპული და საერთოდ დაღესტანი და ბაშკორსტანის მსხვერპლი ყველაზე მაღალია ამ რეგიონის დანაკარგებს შორის. საერთაშორისო კავკასიიდან დანაკარგები ბევრი სხვაში, რომ უნდა ითქვას, რომ ჩვენი სეპარატისტული რეგიონებიდანაც გაიზარდა დანაკარგი დაახლოებით 100-მდეა ორივე რეგიონის დანაკარგი ერთად, არა ცალ-ცალკე დაახლოებით. Ну, ეს თამაშობს ამ რიცხვის დასახელება ძალიან რთულია, მაგრამ აფხაზური საზოგადოება ასახელებს რიცხვ 80-ს, რომელიც 80 ახალგაზრდის დაღუპვას აფხაზეთიდან, რომელიც მოხალისედ არის, ხასუს მოხალისედ არის წასული უკრაინის წინააღმდეგ ომში და სამხრეთ ოსეთიდან დაახლოებით იგივე ციფრია, მაგრამ აქ არის ერთობლივი ციფრი მოხალისეებისა და გაწვეულების, იმიტომ რომ თქვენი კიცით, რომ აფხაზებისგან განსხვავებით ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მოსახლეობა მიდიოდა რუსეთის ჯარში სამსახურში და ეს არც არის გასაკვირი. ასეა თუ ისეა, საკმაოდ ისეთი დაძაბული ვითარება, იმდენად რთული ვითარება დღეს რუსეთში, რომ აი ძალიან დუნე იყო, თუ შეიძლება ასე ითქვას, კრემლის რეაგირება იმაზე, რაც მოხდა აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის, ანუ ცეცხლის განახლება იგულისხმება. სხვა ტიპის ომის დაწყების ფორმატი შეიქმნა. ეს არის ის, რომ აზერბაიჯანი დაუპირისპირდა სომხეთს, უკვე სომხეთის ტერიტორიაზე დაბომბვა ხდება და ეს არის პრაქტიკულად აგრესია ეგრეთ წოდებული ODKB-ს ქვეყანაზე. ODKB არის კოლექტიური ხელშეკრულება, რომელიც დადებულია თავდაცვის ხელშეკრულება, რომელიც დადებულია პოსაბჭოთა სივრცის რიგ ქვეყნებს შორის, მათ შორის არის სომხეთი, ყირგიზეთი, ტაჯიკეთი, ჩემბადონო ყაზახეთი, რუსეთი და ბელორუსი. აი ამ ხელშეკრულების მიხედვით მხარეებს აქვთ, ქვეყნებს აქვთ უბრალოდ ვალდებულება დაეხმარონ ამ ჯგუფში შემავალ ქვეყნებს, თუ მათ ტერიტორიაზე მოხდება აგრესია. და ეს პირველი შემთხვევა, როდესაც აგრესიის ნიშნები გამოჩნდა გუშინ ღამე, ანუ დაიბომბა სომხეთის ტერიტორია აზერბაიჯანის შეიარაღებული ძალების მიერ. ჩვენ გვერდით ხდება ბუნებრივი და ჩვენ განსაკუთრებით მოგვაწუხებს ეს საკითხი და გვაწუხებს კიდევაც. Da, დაიბომბა მართალია ჯერჯერობით, როგორც თვითმხედველები ამბობენ, დაიბომბა სამხედრო ობიექტები, მაგრამ განსაკუთრებით დაზარალდა კაპანის, სომხეთის ტერიტორიაზე განლაგებული კაპანის სამხედრო ბაზა. დაახლოებით 59 სომეხი მებრძოლი დაიღუპა. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ესე ვთქვათ, ეს სამხედრო ობიექტები ბომბება, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ესე არ არის ხელშეხებული, არ არის სომხეთის ტერიტორია, ზუსტადაც რომ სომხეთის ტერიტორიაზე დაბომბვა ხდება და ამან გამოიწვია საკმაოდ სერიოზული შეშფოთება სხვადასხვა ზალის სხვადასხვა ცენტრში, ბრიუსელი იქნება, ნიუ-იორკი იქნება, პარიზი იქნება თუ მოსკოვი. მაგრამ აი მოსკოვის რეაქცია აბსოლუტურად მიუღებელია დღევანდელი სამხური საზოგადოებისთვის, ოფიციალური ერევნისთვის, იმიტომ რომ მოსკოვმა უცებ გამოაცხადა, რომ დიპლომატიური გზით უნდა მოხდეს კონფლიქტის გარკვევა. ახლა ეს შეიძლება ერთი შეხედვით ყულს ესალბუნება, რომ ომი არ გაგრძელდება, მაგრამ მეორეს მხრივ ამ ეგრეთ წოდებული ODKB-ს წესდებაში ძალიან კაფიო წერია, რომ იმ შემთხვევაში თუ მოხდება ესე ვთქვათ გააზრებული აგრესია რომელიმე ქვეყნის მიმართ, რომელიც შედის ამ ორგანიზაციაში, მაშინ დანარჩენები ყოველგვარი პირობისა და დათქმის გარეშე იწყებენ სამხედრო რეაგირებას.
თავდასხმელი ქვეყნის მიმართ. სხვა შორის უნდა ითქვას, რომ გიუმრის ბაზა, რომელიც განლაგებულია სომხეთის ტერიტორიაზე, გამოცხადებულია განსაკუთრებული მდგომარეობა, მობილიზებულია ბაზის პირადი შემადგენლობა და როგორც ჩემთვის გახდა ცნობილი, ეგ არის ისე ვთქვათ პირველი კატეგორიის მომზადება, მობილიზაცია არის გამოცხადებული, ანუ განსაკუთრებული მობილიზაცია, რომელიც განსაკუთრებული საფრთხის შემთხვევაში ხდება, ესე იგი ძალიან სერიოზული სერიოზული მდგომარეობაში იქნება მოყვანილი ბაზა. თუმცა კიდევ ერთხელ მეორე უკრაინაში ჩართულ უკრაინის ჭაობში შეიძლება ითქვას ჩართულ რუსეთისთვის დღეს აბსოლუტურად არა ისეთი არა ასე ვთქვათ ხელსაყრელია ახალი ფრონტის გახსნა. მე ჩემი ასის ვიტყვი მხოლოდ და შეიძლება ეს იყოს საკამათო არადამეთანხმოსმოვანი, მაგრამ ეს არის ის იმ გეგმის ნაწილი, რომელიც გულისხმობს რუსეთისთვის სხვა ფრონტის გახსნასაც იმისათვის, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს რუსული რესურსების ამოწურვა, რაც შეიძლება გაფანტული იყოს რუსული რესურსი და ასე შემდეგ. თქვენ იცით, რომ საქართველოს მიმართაც ამუშავებული იქნა რამოდენიმეჯერ ეს გეგმა, თუმცა საქართველოს ხელისუფლების პოზიციის გამო ამ გეგმის რეალიზაცია ვერ მოხდა და აქედან გამომდინარე საქართველო არ იქნა ჩართული საომარ მოქმედებებში. თუმცა მე შემი ღმერთმანით სამწუხაროდ უნდა გითხრათ, რომ მე ვფიქრობ, რომ ეს პროცესი ადრე თუ გვიან მაინც შედგება და დღევანდელი გადასახედიდან ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება საქართველომ ასე ვთქვათ, საქართველოს ხელისუფლება იქნება საქართველოს საზოგადოება, რომელიც უკვე ბევრჯერ დაიწვა ანალოგიურ სიტუაციაში. მეგულისხმობ იმას, რომ არაერთ დაგებულ ხაფანგში გავყავით თავი, ასეთი ხაფანი თავიდან ავირიდოთ, მაგრამ ის იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ხელისუფლება და შეერაღებული თავდასხმის სამინისტრო არ იყოს მზად ასეთი ტიპის სამხედრო გამოწვევისათვის, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან როგორც ჩანს ასეთი ტიპის გამოწვევა დადგება საქართველოს წინაშე. იმდენად კალიდეს კუპრის სწრაფით იცვლება მოვლენები და იმდენად სერიოზულია გამოწვევები. რაც შეეხება სომხეთ-აზერბაიჯანის დაპირისპირებას, ალბათ ეს არის დღეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. მე მინდა მსმენელს შევახსენო რამოდენიმე გარემოება, რომელიც დაკავშირებული ამ ომთან. გახსოვთ ახლა ალბათ, რომ 2020 წელს განახლდა საბრძოლო მოქმედება დაპირისპირების ხაზზე ყარაბაღის სივრცეში აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის და ეს დაპირისპირება დამთავრდა აზერბაიჯანის წარმატებით. კიდევ ერთხელ მეორე ფეხშირად ამოფხვმე, რომ გამარჯვების მიღწევა არც არ მიუღწევია, გამარჯვებისთვის წარმატებას მიაღწიეს გარკვეულწილად სამხედრო წარმატებას აზერბაიჯანულმა მხარე და რასაკვირველია მის უკრეთ უკან დგომა თურქეთმა. მე ვთვლი, რომ მიუხედავად იმისა, რომ რუსეთმაც გარკვეული წარმატებას მიაღწია თვალსაზრისით, რომ შეინარჩუნა თავისი გავლენები და სამშვიდობოები დააყენა დაპირისპირებულ მხარეს შორის, პოლიტიკური თვალსაზრისით იყო რუსეთის კრახი, იმიტომ რომ რუსეთის და თურქეთის დაპირისპირების თაობაზე მე მგონი ჩვენ მსმენელს განსაკუთრებული ინფორმაციის მიწოდება არ ჭირდება, ეს არის საუკუნეებით გრძელდება და რუსეთის დღევანდელი ხელისუფლების წამგებიანმა აბსოლუტურად გაუაზრებელმა პოლიტიკამ საქმე მიიყვანა იქამდე, რომ 100-წლიანი პაუზის მერე თურქეთი დაბრუნდა კავკასიურ პოლიტიკაში, რაც სერიოზული პრობლემების გააჩენს როგორც რუსეთისათვის, ნუ რასაკვირველია თვითონ რეგიონის ქვეყნებისათვის, მათ შორის ჩვენთვისაც. ასე თუ ისეა, მოკლედ აი 2020 წლიდან დაიწყო ეს პროცესი, ამით დასრულდა გითხარით ერთი შეხედვით, დასრულდა სამშვიდობო მოლაპარაკებები, დასრულდა იმით, რომ ყარაბაღის დიდი ნაწილი დაიბრუნა აზერბაიჯანმა, სამშვიდობოები დადგენ რუსეთის სამშვიდობოები, მაგრამ ხოთან რაც თავი ხელშეკრულებაში გაწერილი იყო რამოდენიმე პუნქტი, მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რომელზეც სომხეთმა მოაწერა ხელი, ის რომ აზერბაიჯანის ტერიტორიიდან, კერძოდ ზანგეზურის რაიონიდან გაიხსნებოდა გზა, რომელიც სომხეთის ტერიტორიაზე გაივლიდა და რომელიც დააკავშირებდა აზერბაიჯანს ნახიჩევანის ავტონომიურ ოლქთან, და ეს იგი აზერბაიჯანის სახელმწიფო გაერთიანდებოდა ამ გზით. და ეს იქნებოდა სავაჭრო ეკონომიკური გზა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხელშეკრულებაში ასეა ყოველ შემთხვევაში და ამას სომხეთმა ხელი მოაწერა. მაგრამ აი ამ ხელმოწერის შემდეგ სომხეთის ხელისუფლებამ პაშინიანის მეთაურობით ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ამ გზის თაობაზე საერთოდ მოლაპარაკებას არ დაეწყო და გარდა ამისა კულუარულად გახდა ცნობილი, რომ კულუარულად ხდებოდა გარკვეული ზეწოლა თუ არა, ყოველ შემთხვევაში მოთხოვნა, თხოვნა
აზერბაიჯანის მხარეს მიმართ, რომ აი ამ გზის თაობაზე აქცენტირება არ მოეხდინა, ამ გზის მშენებლობის თაობაზე. აზერბაიჯანის ხელისუფლება რასაკვირველია ყურად არ იყო, ბუნებრივია, დაიწყო ლაჩინის კორიდორის, ესე ვთქვათ, მიერთება აზერბაიჯანთან, ეს ხელშეკრულებაში ასევე იყო გათვალისწინებული და ლაჩინის კორიდორის ალტერნატიული გზა უნდა გახსნილიყო სამი წლის მერე აზერბაიჯანის და სომხეთის ერთობლივი მონაწილეობით, ეს არის ჩრდილოეთ ნაწილში უფრო მდებარეობს, ვიდრე არის აი ზანგეზურის გზა პირობითად დავარქვა, აი რომელსაც მე მქონდა საუბარი. Da, აზერბაიჯანმა, რადგან სომხეთი არ იღებდა ამაში მონაწილეობას, არ მიიღო ამაში დემონსტრატიულად მონაწილეობას, სასწრაფოდ გააშენა ეს გზა და აიძულა რუსი სამშვიდობოები, რომ გადასულიყვნენ ამ გზის მონიტორინგისთვის, ამ გზაზე დამდგარიყვნენ და ლაჩინის კორიდორი მიიერთა და გააუქმა პრაქტიკულად ეს კომუნიკაციის ეს საშუალება, რომელიც სომხეთს ყარაბაღთან აკავშირებდა. ეხლა რასაკვირველია, ახალი გზის მეშვეობის შეიძლება ეგეც გაკეთება, მაგრამ ეს გზა უკვე კონტროლდება არა მარტო რუსი სამშვიდობოების მიერ, არამედ აზერბაიჯანის მხარის მიერაც. რაც შეეხება ზანგეზურის გზას, აი ამ გზის არაშენების გამო მოკლედ აზერბაიჯანი უაღრესად გაღიზიანებულია სომხეთის ხელისუფლებას და როგორც ჩანს უკრაინაში რუსეთის წარუმატებლობამ განაპირობა ის, რომ აზერბაიჯანი უცებ გააქტიურდა. Там данმდა გავიცდება, რომ ცოტა ხნის წინ დამთავრდა, რამოდენიმე დღის წინ უფრო სწორედ დამთავრდა აზერბაიჯანში ერთობლივი თურქულ-აზერბაიჯანული წნები, ну აი ამის კონტექსში, რომ აზერბაიჯანი რაღაც ახალ ნაბის გადადგამდა, ეს ნათელი იყო ისედაც, მითუმეტეს რომ გამოიცა ბრძანება ალიევის ხელისუფლების ამის თაობაზე, რომ 50 წელ მიღწეულ მამაკაც არ ჰქონდა უფლება დაეტოვებინა აზერბაიჯანის ტერიტორია და ეს გულისხმობს მობილიზაციას, სამხედრო მომზადებას, ომისთვის მზადებას და შემდეგ მოკლედ ასე თუ ისე ყველა იმ ფაქტორებმა, რომელიც არსებობს დღეს გეოპოლიტიკურ სივრცეში, განაპირობა ის ნაბიჯი, რომელიც გადადგა აზერბაიჯანის ხელისუფლებას. სხვა შორის, მიუხედავად იმისა, რომ დღეს შედარებით, ესე ვთქვათ, სამშვიდობო მოლაპარაკებების რეჟიმის დაწყებას ითხოვენ მსხვილი მოთამაშეები, რეგიონალური მსხვილი მოთამაშეები, ჯერჯერობით ეს სამშვიდობო მოლაპარაკება არ ჩანს. მე ახლა რეკლამაზე გავდივარ და ჩვენ ამის მერე გავაგრძელებთ ჩვენს გადაცემას. Კავკასია. პრობლემები, რისკები და გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ მამუკა არეშიძის საავტორო გადაცემას „კავკასიური აქცენტები“. ვაგზელებ ჩვენ გადაცემას, საუბარი ქონდა გადაცემის პირველ ნახევარში უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე, გარდა ამისა იმ ვითარებაზე, რაც არის შექმნილი სომხეთის და აზერბაიჯანის დაპირისპირების სივრცეში, რაც ჩვენთვის სასაკურველია, მნიშვნელოვანია საერთოდ გეოპოლიტიკური ვითარება, მათ შორის უკრაინაში მიმდინარე მოვლენები, რომელიც ჩემის აზრით მსოფლიოს წესრიგს ცვლის, მაგრამ ეს რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანი ის, რაც ხდება დღეს აი ჩვენ სამხრეთით და მე ვთვლი, რომ ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ აზერბაიჯანს ხელი ქონოდა გახსნილი ამ ოპერაციისთვის. ეხლა ის, რომ იურიდიული და მორალური თვალსაზრისით აზერბაიჯანი, თქვათ, თავის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას ცდილობს, ამაზე ლაპარაკი არ შეიძლება იყოს, მაგრამ მე მაინც მინდა ყურადღება მივაქციო რამოდენიმე სხვა გარემოებას. ეს არის პირველ რიგში მსხვილი მოთამაშის, ერთ-ერთი მსხვილი მოთამაში თურქეთის დაბრუნებას ისტორიული პაუზის შემდეგ სამხრეთ კავკასიურ პოლიტიკაში და არა მხოლოდ სამხედრო პოლიტიკაში, არამედ საერთოდ პოლიტიკურ ცხოვრებაში. ჩვენ ვიცით თურქული გავლენების, ესე ვთქვათ, სეგმენტები, რამდენად აქტიურია მათ შორის საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ჩრდილოეთ კავკასიაში, ზოგადად კავკასიაში და რუსეთის ტერიტორიაზე სხვაგან. და გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანი ისიც, რომ აზერბაიჯანმა რამოდენიმე მოხდენილი და სწორი პოლიტიკური ნაბიჯი გადადგა იმისათვის, რომ ასეთი ხელგასწვრივი ყოფილიყო. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯია ის, რომ აზერბაიჯანმა უკრაინაში ომის დაწყების წინ მოახერხა და მოასწრო და გადადგა ეს ნაბიჯი, სამოკავშირო ხელშეკრულება გააფორმა რუსეთთან. ეს ძალიან სერიოზული ნაბიჯი იყო ალიევის მთავრობის და მე ვთვლი, რომ დიპლომატიური თვალსაზრისით ეს წარმატებული ნაბიჯი იყო. მანამდე გადადგმული ნაბიჯებიდან აღსანიშნავია $2 მილიარდ რუსული შეიარაღების შეძენა, რაც ესეც ესეთი სწორი ნაბიჯია. განსაკუთრებული ურთიერთობის სისტემის შექმნა ლუკაშენკოსთან, ალიევსა და ლუკაშენკოს შორის ეს განსაკუთრებული მეგობრული ურთიერთობა,
და პეურ რამეში ხელი წაუკრა ალიევმა ლუკაშენკოს როგორც ფინანსური თვალსაზრისით ასე ვთქვათ სხვა ტიპის დახმარებები გაუწია. Მოკლედ მოამზადა ნიადაგი და გარდა ამისა ძალიან საინტერესოა აი ეს ასე ვთქვათ ხელშეკრულება რომელიც დაიდო რამოდენიმე ხნის წინ და რომელსაც ხელი მოაწერეს ალიევმა და ევროკომისიის ხელმძღვანელმა ფონ დერ ლაიენმა იმის თაობაზე, რომ აზერბაიჯანი ხდება ერთ-ერთი მიმწოდებელი, მთავარი თუ არა ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანი მიმწოდებელი გაზისა ევროპისათვის, აი კასპიის ზღვის აუზიდან. სხვა შორის ეს შანსიც არ იქნა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან სწორად გამოყენებული, მე ესე მგონია, იმიტომ რომ აზერბაიჯანი ვერ გას ვერავზორ მიაზრდეს, თუ არ იქნა საქართველოს ტერიტორია და საქართველოსა გამავალი მილები. აქ შეიძლებოდა გარკვეული ტანდემური სიტუაციის შექმნა, ყოველ შემთხვევაში თუ ტანდემურიც არა, იმის იმიტაცია მაიც, რომ ეს საქართველოს ჩართულია მიწოდების ასე თქო რეჟიმში და ეს აუცილებლად გასაკეთებელი იყო, იმიტომ რომ დიპლომატიური ასე თქო დემარშები კარგი გაგებით ყოველთვის ეფექტურია, ესეთი რეგიონალური იქნება თუ მსოფლიო პოლიტიკის კეთების დროს პატარა ქვეყნების ასე თქო პატარა ქვეყნების წარმატებების აი ამაზეა ბევრწილად დამოკიდებული. მე არ ვიცი შეიძლება უფრო სერიოზული ნაბიჯები აქვს ჩაფიქრებული საქართველოს ხელისუფლებას ღმერთმაკნას, მაგრამ აი კიდევ ერთხელ მეორე აზერბაიჯანის ხელისუფლების ამ ნაბიჯებმა განაცხადა ზუსტად ის, რომ დღეს მას შედარებით ხელი აქვს გახსნილი და შეუძლია გადადგას ისეთი ტიპის ნაბიჯები, რომელიც ერთის მხრივ ის თავის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე იქნება ორიენტირებული, მეორეს მხრივ სომხეთის ესე ვთქვათ დაჩოქებაზეა ორიენტირებული და მესამე რუსეთის იმის დემონსტრირებაზეც არის ორიენტირებული, რომ რუსეთის ესე იგი ესე ვთქვათ სამხრეთ კავკასიული პოლიტიკა ვერ არის ისეთი როგორც იყო თუნდა ცოტა ხნის წინ, ყოველთვის რუსეთის გავლენები სამხრეთ კავკასიაში შეიკვეცა, ამბიციები შეიკვეცა, თუ შეიძლება ასე ითქვას. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხვალინდელი დღისათვის და ეს გასათვალისწინებელია ჩვენთვის და ასე ვთქვათ ყურადღება მისაქცევი. ახლა მე მინდა გავითვლის რა რამოდენიმე სიტყვით შევეხო სეპარატისტულ რეგიონებში მიმდინარე პროცესებს, რომლებიც აი ამ კონტექსტზე მიმულია, ამ სიტუაციაზე მიმული, განსაკუთრებით ამ თვალსაზრისით საინტერესო აფხაზეთს, სადაც ვერ მოუნელები ეკავურ საზოგადოებას ეს ბიჭინთვის 184 ჰექტარი, ვითომ როდის მე აკონტროლებდნენ ისინი ამ ტერიტორიას, საბჭოთა პერიოდშიც კი ვერ აკონტროლებდა ამას ოფიციალური სოხუმი და ეხლა მით უმეტეს ვეღარ აკონტროლებს, რამდენი ხანია უკვე და ეხლა უბრალოდ რუსებმა ეს რიგრძილად გაფრომება მოინდომეს. ამისი აბსოლუტურად გასაგებია, სადაც ვიწრო აი გაწყლეს პრინციპით მოქმედებენ რუსები, რადგან აფხაზების ასე ვთქვათ ესეთ პოზაში დგომა მოსაბეზრებელი გახდა მოსკოვისთვის და გადავიდნენ შეტევაზე, თუ შეიძლება ასე ითქვას, რადგან ჩვენ გაჭმევთ, ამიტომ ჩვენ უნდა დაგვიჭეროთ, ხო? მართალია აფხაზები დაითანხმეს 2014 წელს ჯერ კიდე იმისათვის, რომ შეცვლილიყო კანონმდებლობა და საერთო სამართლებრივი სიბრძე შექმნილიყო, შემდეგ ბევრი დათმობაზე წაიყვანეს მოკლედ აფხაზები, მაგრამ აი ეს ამ ტიპის, რომელიც აფხაზეთის მიწას ეხება, რატომღაც აფხაზური საზოგადოება განსაკუთრებით ენერგიულად უწევს წინააღმდეგობას. დაახლოებით ასეთ სიტუაციაში ასეთ სიტუაცია შეიქმნა აიბღას ტერიტორიის მითვისების გამო და ეს მოხდა რამოდენიმე წლის წინ რუსების მიერ. ეხლა აიბღა თებშია მაინც და ეხლა კი მართალია რეაქცია მწვავე იყო აფხაზურ საზოგადოებაში, მაგრამ ის გაგრძელდა ხანმოკლევად და რაც შეეხება ბიჭვინთის ტერიტორიას ამის თაობაზე ძალიან ესეთი ხანგრძლივი აგრესია გამოიწვია ამ ყველაფერმა. და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ნებისმიერი გამონათქვამი რუსი პოლიტიკოსების მხრიდან იმის თაობაზე, რომ ეს არის ჩვენ, ეს არის აფხაზეთის მიწა, ჩვენ ამას აი წაღებას არსად არ ვაპირებთ, უბრალოდ ჩვენ უნდა გავაკონტროლოთ, იწვევს ღიმილს აფხაზურ საზოგადოებაში, იმიტომ რომ იქაც საქმეში ჩახედული ხალხი არ არის, ბრიყვები არ არიან ნამდვილად. კერძოდ ეხლა ყურად განსაკუთრებული ტირაჟირება ხდება დღეს რუსეთის კანონმდებლობის ის ნაწილისა, იმ ნაწილისა, რომელიც გულისხმობს რუსეთის ტერიტორიაზე აკრძალვას უცხოელებისთვის მიწის მიყიდვისა. და ნუ გასაკვირველია, შესაბამისი კითხვა ჩნდება აფხაზურ საზოგადოებაში, თუ რუსეთის ტერიტორიაზე უცხოელისთვის მიწის ყიდვა აკრძალულია, რატომ უნდა ხდებოდეს ეს ჩვენს ტერიტორიაზე. გასაკვირველია პრინციპი, ის პრინციპი, რომ ვინც იხდის ფულს
ის უკვე თავს მუსიკას აფხაზებზე არ მოქმედებს. 70% აფხაზური ბიუჯეტი დამოკიდებულია რუსულ ტრანშებზე. ამ რუსული ტრანშების გადმორიცხვა ხდება ხოლმე არარეგულარულად იმის მიხედვით, როგორ განწყობაზეა მოსკოვი და რამდენად ჭირდება აფხაზების ზეწოლისთვის გამოყენება აი ამ ბერკეტისა. Magram eu credeau că amisă rău, așa e tu își am aici ziriți ceva, zogițele mai și gât musarit scrie modis, de când bărește, de când bărește gât musarit scrie scumă oricăs. Magram așa credeau, dar ce e ceva e că, tu mă amas abxazie bici garuri de bine, magram amas de tartui naven, magram când s-a cutrebit, așa rogit că tu anzei ceva metki vergeți cu tu, magram. Ისრომ აფხაზებმა ამ წლების განმავლობაში არაფერ არ შექმნეს, ოსხალი თავის წარმოება, თავის ეკონომიკა, რაღაცა ფეხზე დაბგომა, აი მარტო ტურიზმზე არიან ჩამოკიდებული, უაღრესად კორუფციული რეგიონია მოგესენება და ნუ ახლა აი მიწის გაყიდვაზეც არიან კატეგორიული წინააღმდეგ. ვიღაცას მოწონს ეს თბილისში, რა ვაშკაცი აფხაზები თავის მიწას იცავენ. მიწის დაცვა არ ხდება, დარწმუნებული იყავით მარტო სოციალურ ქსელებში და იქ მიტინგებზე გამოსვლით. მიწის დაცვა შეიძლება შესაბამისი სახელმწიფო მშენებლობის პროცესი. ახლა რასაკვირველია, რუსები ხელს უშლიდნენ აფხაზური სახელმწიფო მშენებლობას რაც შეეძლო წლების განმავლობაში, მაგრამ თვითონ აფხაზებს არ მოუკლოთ მანდამაინც თავი ამ ტიპის სახელმწიფოს მშენებლობისაგან. ახლა თან აფხაზებმა აფხაზეთში რამოდენიმე დაღუპული ჩამოასვენეს ამ ბოლო დღეების განმავლობაში უკრაინაში, ხოლო შეიძლება ბოლო დღეებში დაღუპულის გვარი არის ქართული კირკაძე, მემართალი გითხრათ ასეთი ქართული გვარი კირკანაძე, არტურ კირკანაძე. Თან გაირკვეს ახრა ავიძბას თლათ პიატნაშკა ბატალიონი პიატნაშკას მეთაურის ბიზაშვილი ყოფილა. ბატალიონი პიატნაშკა არის აფხაზ მოხალისე და ბატალიონი, რომელიც 2014 წლიდან იბრძვის რუსების მხარეზე უკრაინის ტერიტორიაზე. ხო და აი ამ ახრა ავიძბას ბიზაშვილი გახლავთ თურმე, მოკლედ აი ეს ჩამოასვენეს. ამან ახლა ახალი აღშფოთების თავღა გამოიწვია. ეს არტურ კირკანაძე როგორც გაერკვა, არავის არ გაუგდია ძალით იქ, არავის არ გაუწევია ჯარშის მოხალისად იყო წასული. და ნუ აი ახლა ეს აი რუსებს ჩვენ სისხლით ვეხმარებით, ესენი მიწას გვართმევენ. აი დაახლოებით ეს განწყობებია. მაგრამ აქ ახლა მოსაყულად ეს ამბავი მოსაყულად არ მომიტანია. მე ამბობ ამას საუბრობ, მე ამბობ, როდესაც შენი მოწინააღმდეგე გენი შორის უთანხმოება, ამ უთანხმოების გამოყენება უნდა შეგელოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი და გათვალისწინება, გაანალიზება და მერე გამოყენება. და მე არერთხელ მითხოვს ამეთერე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ესე იგი ჩვენ მუდმივად ჩივართ იმის თაობას, რომ ჩვენ წინ იყენებენ, ჩვენ წინამდე იყენებენ რბილ ძალას, ვისაც არ ეზარება ის იყენებს ამ რბილ ძალას, ჩვენ არავის წინამდე რბილი ძალის გამოყენება არ გვინდა. და ძალიან ცუდია რბილი ძალას თავისი ხიბლი აქვს, თავის მნიშვნელობა აქვს და თავის შედეგები აქვს სხვადასხვა. თუ არ იქნება ესე თქვა, არ შეიქმნება ისეთი სისტემა, როდესაც შენ სტილო გავლენის სეგმენტები შექმნა ოკუპირებულ ტერიტორიებზე, გაუთავებელი ლაპარაკი ჩვენი ძმები არიან ოსები და აფხაზები შედეგს არ მოიტანს. ფრაგმენტულად გასაკვირველია, ეს მცდელობები საქართველოს ხელისუფლებების ჰქონდა გარკვეული 10 ნაბიჯი და 8 ნაბიჯი და რაღაცა ამდაგვარი პროგრამები, გასაკვირველია ეს ცუდი არ იყო, კარგი იყო, მაგრამ ამას არ მიჰქონდა თანმიმდევრულობა და ამას არ ჰქონდა ინტენსიურობა. თუ გინდა რომ შედეგი ჰქონდეს, გასაკვირველია ბევრად უფრო ინტენსიური ნაბიჯი უნდა გადადგა. ჩვენ გვიყვარს ხოლმე ლაპარაკი იმის თაობაზე, აი ჩვენი ეკონომიკა თუ იქ უბრალოდ უნდა შევქნათ ისეთი ტიპის ეკონომიკა, რომელიც მომხიბლავი გახდება ჩვენი მეზობლებისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომელიც დროებით არ არიან ჩვენი მეგობრები, მაგრამ ხვალ გახდებიან. ხო და მოკლედ აი ესეთი ეკონომიკა უნდა შევქნათ, ისეთი ქვეყანა უნდა ავაშენოთ და მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან კარგია, კი ბატონო, ავაშენოთ ესეთი ქვეყანა, ეს აუცილებელიც არის, მაგრამ არ შეიძლება არ მუშაობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე, არ შეიძლება ამ საზოგადოებებთან სხვადასხვა ტიპის აქტივების არ შექმნა და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არ შეიძლება არ ვემზადოთ ესე იგი იმ გამოწვევებიდან გამომდინარე, იმ შესაძლებლობებიდან გამომდინარე, რაც დღეს შედება მსოფლიოში, არ ვემზადოთ ხვალინდელი ნაბიჯებისთვის. იქნება ეს ჰუმანიტარული, იქნება ეს პოლიტიკური, თუ სხვა ტიპის. მე არ მინდა ახლა რომ მეტად გავამოკო სიტუაცია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აუცილებელია. ის რაც დღეს ხდება ქართულ საზოგადოებაში, სადაც როცა საზოგადოების ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი განსაკუთრებით ახალგაზრდებს შორის, რომელიც აბსოლუტურად ინდიფერენტულია იმის მიმართ, რა ხდება აფხაზეთი იქნება თუ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში, ძალიან ცუდია. ეს ძალიან ასე ვთქვათ
კონტრპროდუქტიულია და ხვალინდელი წის დღეს უკვე დამღუპველი აღმოჩნდება ჩვენი ქვეყნისათვის. ის რომ ახალგაზრდობის გარკვეული ნაწილი და საზოგადოების გარკვეული ნაწილი აბსოლუტურად ინდიფერენტურია, ესე იგი საქართველოს სახელმწიფოების პატრიოტული განწყობების მიმართ, რომელსაც ის რომ ეს საზოგადოების ეს ნაწილი ორიენტირებს არის მოკლებული, ეს ყველაფერი არის ხელი შემშლელი გარემოება და პრაქტიკულად ვარის თქმა საქართველოზე, როგორც სახელმწიფოზე, როგორც სახელმწიფოს ხვალინდელ დღეს. ეს არის ძალიან მძიმე ვითარება, ძალიან ცუდი მდგომარეობა და მით უმეტეს იმ მძიმე ვითარების ფონზე, რომელიც ჩვენს რეგიონშია, კერძოდ ჩვენ სამხრეთ კავკასიაშია, შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება დამღუპველიც აღმოჩნდეს ჩვენთვის. მხოლოდ მობილიზაციით, მხოლოდ საზოგადოების და პოლიტიკური ელიტის ერთიანობით შესაძლებელია სახელმწიფოებრივი შენარჩუნება და ხვალინდელ დღეზე ფიქრი. ესე ლოზუნგი არ არის დამიჯერეთ ჩემი სწრებებზე, არის გამოცდილება, რომელიც წლების განმავლობაში დაგროვდა და რომელიც სამწუხაროდ შეიძლება შემთხვევაში ჩვენთვის სასარგებლო ნამდვილად არ იყო. ამით მინდა დღეს დაგემშვიდობოთ. კიდევ ერთხელ მეორე რთული გეოპოლიტიკური ცვლილებების ეპოქაში ვცხოვრობთ, ახალი მსოფლიო წესრიგის ჩამოყალიბების, ანდერ ჩამოყალიბების პირობებში ვცხოვრობთ. ჩვენ არ ვიცით, როგორ იქნება ხვალინდელი დღე, მაგრამ ძალიან აქტიური მზადება გვმართებს და არა მხოლოდ თქვათ პოლიტიკურ ფორუმებზე და პოლიტიკოსების მიერ, არამედ საზოგადოების მიერაც. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს განაპირობებს ხვალინდელ საქართველოს. აი, ამით გემშვიდობით, კარგად ზამთრობთ. კავკასია: პრობლემები, რისკები და გამოწვევები. რადიო Georgian Times-ი წარმოგიდგენთ მამუკა არეშიძის საავტორო გადაცემას „კავკასიური აქცენტები“.